რაღაცა ისეთ რამეს არ მივაჭირებ. რაღაც უცნაური გადაწყვეტილება არ მიიღოს მანქანა. ხო. კარგად. ხوار მღერიან და რაღაც ისინი რო არის ხოლმე ნანახი მაგის იოანელის და ჯერჯერობით. მე ვერ მღერი და თუ სტუმარი იმღერებს ნა. იმღერებს. ეგ არ არის პრობლემა. წყალი კოკლა შეიძლება მიირთანების ვერ მომენტში. ბოლო ამბით მინდა დავიწყო, რომელიც უკავშირდებოდა ფორუმს, რომელიც ჩატარდა ვანდერსაარი პირესი და ბერბატოვი იყვნენ სტუმრები. შენ იყავი ერთ-ერთი ამბასადორი ამ ფორუმზე და კარგი გამოსვლაც ჰქონდა უკვე მეორე დღეს, შაბათ დღეს. როგორ ჩაერა ჯამში ფორუმი? ეს მინდა რომ მითხრა და მე მნიშვნელობაც ვილაპარაკოთ ამ ფორუმის. ეს ფორუმი უკვე მეორე წელია ტარდება და ფიქრობ, რომ რაღაც ისეთ სიახლეს თავაზობს რა, მაყურებელს მსმენელს. და საერთოდ რა, თბილისს, შეიძლება ჩვენ ქვეყანასაც კი საქართველოს, რაც ვერ ვიტყვი, რომ რაღაცა ბევრი ხდება, ბევრი რაღაც ესეთი ივენთები იმართება სამწუხაროდ. მაგრამ აი ნელა რაღაცები იქოქება ამ ბოლო დროს. ბევრი ისეთ სტუმარი ჩამოდის, ხო? ცნობილი მომღერლები ჩამოდიან, რაღაცა მსახიობები ჩამოდიან, სპორტსმენები ჩამოდიან და რაღაცა ესეთი ფორუმების და ანუ ივენთების მასპინძლები ჩვენ ქვეყანაც ხდება და ერთ-ერთი ესეთ წამოწყება იყო ეს, რა ქვია, ფესტივალის შაშა სპიჩ. მეგონი დღესაც ეს ერქვა უბრალოდ შაშან არ მახსოვს სახელი რა, ერქვა წელს რაღაც crossroads. ერქვა ხო, აი რაღაც გაჯვარედინები, ვისაც ალბათ ადამიანი არ არსებობს, ვისაც არ ქონია ეს გაჯვარედინი, განსაკუთრებით ალბათ სპორტსმენები და ალბათ თუ მოისმინე ეს ინტერვიუები, ძალიან საინტერესო იყო რა და საინტერესო რაღაცები თქვი სხვა ჩერს. მე პირველად ამდენი წლის განმავლობაში ვიცნობ უკვე SARS. თითქმის 30 წელია, 28 წელია ვიცნობ და პირველად გავიგე ისეთ საინტერესო რაღაცა, რაც თქვა რა, საერთოდ გუნდებზე, მეკარეებზე, თავის პოზიციაზე, ფერებზე ამ იმების, რა ქვია. და როგორი ისიც არ უნდა იყოს რა, აქ გასაკვირი, აი ცოტა ისეთი რო რჩები რა, რომ პირველად რო იგებ რაღაცას. ხო, პირველად რო იწყებ ამაზე ფიქრს რა, რა ქვია, რო ვკითხე, რომ რა ქვია, შეიძლება ცოტა ისეთი პასუხი გამომივიდა, ნუ იდეაში ამ ფორუმის და ამ იმის ივენთების მოწყობას გავეცი პასუხი, რომ როგორი საინტერესოა და როგორი კარგია რომ ჩვენ ქვეყანაში დაგება. მე უცებ ეს გამახსენდა, რომ ანუ მეკარე ვიყავიო, მთელი ცხოვრება ოცნებობდიო, რომ აიაქსში მეთამაშეო. მე რომ ვითამაშეო, ჩემპიონთა ლიგები მოვიგეო, ის გენიო ფინალები ვითამაშეო, მაგრამ თვითონ ის საოცნებო რა ქვია ფორმაო, რომელიც არის აიაქსის, ხო, წითელი თეთრი. ის ვარ ყველას უყურებ, რომ ეგაცვიო, დავიხედავ რაღაცა ლურჯი ფერი მაწვიაო. ყველას ვერ უყურებ, რომ რაღაცა აცვიო, დავიხედავ მე მწვანე მაწვიო. ჯადავას ვიფიქრეო რაღაც აქე წავედიო ხა იმ ხელა კლუბში წავედიო სათამაშოდ, როგორც იუვენტუსია. ხო და იუვენტუსი წარმოგიდგენია თავში, უცებ ეგრევე წარმოგიდგენია ხო ეს ოლებიანი მაიკა და იქაც ჩავედი და მომწეს აღაში ყვითელი მაიკა. ვა გადავირეო ბიჭო, აქეთო იქითო მოკლე და ყველა გარბის უხარია ერთმანეთს ეხუტება, შენ მიდიხარ, ნუ განსხვავებული ხარ რა, შენი გუნდელებისგან, ხო? Manchester United-ში გადადიხარ, ხო? Manchester United-ია და ეს წითელი ეშმაკები ხო, მოკი რაღაცნაირი, აი სისხლისფერი წითელი რაღაც სისხლით სავსე მართლა და როჩქებს და მე ისე რაღაცა მწვანე თუ რაღაცა და ბოლოს მთელი ამის აკორდი იყო. ნუ 130 თამაში აქ ნაკრებში დათამაშები რა. და იმ ნარინჯისფერებში. ხო, orange როგორც ეძახია, ხო, ნარინჯისფერში
მთელი ოცნება რო არის რომ ეს ყველა და შენ ისევ სხვა ფერი გაცვიაო. და ნუ აი საშინელებაო, ანუ იმ ოცნების ნაწილი ხარ, ამ დროს სხვა ფერებში ხარო და აი რაღაც ხო ხდები რაც ისეთ მაგარი ჭრილია ხო, ძალიან საინტერესო. წარმოუდგენლად სხვა მხრიდან დანახული ის არის რა ფეხბურთი და ცხოვრების რაღაცა ისეთი სხვა ფერის პანჯარა რა მოკლედ რა. შესაბამისად ასეთ სხვა დანარჩენი ფეხბურთელი ამაზე არის. ვიღაც იმისა რომ არ არის დღეს რაღაცა სამწუხაროდ საქართველოში აი რაღაცა ისეთი განწყობა არც აზეიმო არც რაღაცა ისეთი რა როგორ თქვა დამაიმედებელი. არ ვიცი რაღაცა მარტში რო იყო 1.24-ის ეგეთი განწყობაც არ არის. მაინც ის არის რა ქვია მაინც მე მგონი რომ მნიშვნელოვანია რომ ესეთი რაღაცა დეტევა ქვეყანაში. იბა, ცხადი. შენი გამოსვლიდან ნუ იქ შენი იყო მაისურების ფორმების ამბავი მოკლედ. დინამოს ფორმა არ ქონდა დარჩენილი, ხო მე მგონი? მე მგონი ტრაბზონის ფორმაც გამიგზავნა. აი ეს ფორმები სად მიდის ხოლმე? სამწუხაროდ არ ვიცი, არის ისე იკარგი ხა მაგალითად რო ვეძებეთ, მე არ ვიცოდი რომ ეს იდეა რაც იყო. შარშან რაღაცა ფოტოებით იყო კოლაჟი და იმ ფოტოებზე მოყოლილი რაღაც ანუ ეტაპები ცხოვრების წელს იყო ანუ ფორმების ისტორიები რა და მაგალითად მქონდა ამედააჩის გაცვლილი ეს ბრედას და აიაქს მაიკა ვერ ვიპოვეთ მაგალითად. ის ყველაზე ცნობილი ხო, აი პირველი შეხვედრა ჩვენ შორის და ნუ ვეძებეთ. შეიძლება როგორ არის ვიღაცა სჭირდება ხოლმე ფოტოებისთვის რაღაცებს გაატან და მე გავიწყდება რომ იქ გაატანე და ვერ ეს სახში ეძებ არ არის. ნუ კეცფასთან გაცვლილი მაისური მაქვს და ყოველ შემთხვევაში მან მინდოდა რომ ყოფილიყო კალაძესთან ორჯერ ვარ შენახვედრი აიაქსი მილანი რეინჯერსი რა ქვია რეინჯერსი მილანი და არც ეს არ მქონდა ნუ ვერ ვიპო ეგენი ერთად გვედო ეთქობა და ეხლა მაგალითად მე გაგვახსენდა რომ მოგვაკალდა ხო ხტები აჩის მაიკა არ არის კეცოს მაიკა არ არის ესე სად არის მაიკები რა ხო და მე იწყებ რა ძებნას რაღაცა სად არის როგორ არის ვის აქ რა და ნუ რომ მოიკითხავ მოკლედ მიაგენით რა კი მივაგენთ სამივე მაგრამ ნუ გაიარა სხვათა შორის რა ნუ ის აცი ეხა ხო ვეღარ გააკეთებ კიდე მეორეჯერ ეგრე და დინამოს მაიკა იმდენი წელია არ მწმია ხო 95 წელს მეწვა ბოლოს 93-ში მეწვა წავედით მე ტრაბზონში მოვბრუნდით და მე იმის მერე ერთ წელი კიდე არც კი 6 თვე ვითამაშეთ და წავედით ამიტომ დინამოს მაგრამ ისე საჩუქარი მივიღე რომ ყველა იმ დანარჩენ მაიკას მე მგონი მაინც სპეციალური ეს წერილი და ხო ეს მაისური ჯობდა მარადონას მაისურიც გაქვს 3-ია მე მგონი სულ 3 ადამიანს აქვს ხო არ ვიცი შეიძლება ხო რა მე რაც ვიცი რომ 3-ს ეგ რომელი მაისურია ისგანაც გამიგია არის ეს არის აი აქ რო ვითამაშეთ ის მაისური აქ ერთი მე მაქვს ერთი ქვია ჯავარას და ერთი აქვს ჩივაძეს რომელმაც თავის დროზე 91 წელს თუ ან 80-ში ზუსტად არ მახსოვს არგენტინაში ვითამაშეს იმაზე ცხელი მომეწერიეს ხოთის შორის ვიდეოც არსებობს მაგის ხო კი რომ მაგმაისურზე მომეწერია ხელი მარადონაზეც კითხავ და სანამ რაღაცა ბევრი თემა რა ეს მინდა რომ ველაპარაკო შენთან ანუ ვერ ჩავეტევით ხა რაღაცა ეს მინდა რომ მოვასწროთ და ბოლო ამბავი გავიარეთ და 16-ში ხوار თამაში კი 16 მაისს ბარსელონას ვეტერანი ფეხბურთელები ჩამოდიან ზოგიერთი არ გამოიყურება ეს როგორც ვეტერანი საკმაოდ კაი ფორმაშია ხო და ცოტა მაშინებს ხო და მე ეგრე როგორც კი ნახავ მაგათ ვიდეოებს ხო იცი ხე ითამაშეს რეალთან მე იქ მერე და
ეგრევე ჯგუფში ვიწერები რომ რა შევიდე. როგორ ვარ? ზოგი მიდან რა ქვია ტრენაჟორებიდან იმაშובה ვიდეოს აგდებს, ზოგი წამოწოლილია, ზოგი ძინავს და იმის ვიდეოს აგდებს. ზოგი ძინავს და ისე ემზადება. ისე აგდებს და ისე ემზადება. როგორ ემზადებით ამ თამაშს და ბარსას ჩამოსვლა, ნუ ინტერი იყო ბათუმში გვახსოვს და ბევრი ხალხი იყო ბათუმის სტადიონზე, მაგრამ ნუ ეხლა დინამო არენა უფრო მეტი სამჯერ მეტი ადამიანს იტევს და როგორ ემზადებით მოკლედ. და ნუ ჯერჯერობით ვემზადებ, იცი რა არის რაღაცებსაც ვსწავლობთ რა ჩვენს მაგალითად გავატარეო როგორ გთხოვს. თქო გადაკეტა ყველა. შარშალაც რაღაცა მე ძალიან მოვინდომეთ და მე მივიერთი 10 დღე 20 დღე მინდორზე ვივარჯიშეთ რა ყველამ ერთად და იქ ვიღაცებს ეთკინა რაღაცა ხო გონი მე გული და ტვინი ხო იცი გარბის ეგრევე და იქ დემეს რაღაცა ეთკინა გიოს რაღაცა ეთკინა და ხა ნუ ყველა ჯერჯერობით ინდივიდუალურად ვარჯიშობს ნუ იცის ყველამ თავისი დოზა რა რაღაცა ველოსიპედი რაღაც ცოტა ძუძული სადღაც ირბილი ეს რაღაცა მერე რაღაცა კვირაში ორჯერ მაინც ალბათ რომ ბალახზე ცოტა მივეჩვიოთ ვინ როგორ მოახერხებს ხო და ისე ვივარჯიშებთ ხოლმე რა რაღაცა მე კარეები განსაკუთრებით ალბათ ხო უნდა გადახდნენ და მე ორჯერ რომ გადავიღაცა მომითხრას გადახდიო მე ადეკიდა კიდე გარში დადეკიო მოკლედ მე კარეობა რთული საქმე ხო არც ისეთი მარტივია ამას ახში აქეთ-იქით ხტუნავ თან ცოტა ისეთია ეხა ეს მაგალითად აი ინტერმა დაგვრთონება ვიღაც ასაკით ოდნავ 40-ზე დაბლა და რიცხვებიც გაგვიზარდა მონაწილეების ნუ მილანთანაც ისე იყო რა რომ არ იყო შეზღუდული ზოგი ხა გთხოვს ხო ბარსელონა იძახის და 18 კაცზე მეტი არ უნდა იყოს და 40 წელზე დაბალი არავინ აი მოთხოვნებში წერია აბა იმიტომ რომ მე დარბიან და იმას არ მოწონს რა რომ ხა გარბის ვიღაცა მაგრამ 12 და 13 წელი ძალიან დიდი განსხვავება ამ ასაკში უკვე რა ხო და ეგრე არც იამალი არ უნდა ათამაშო ლიგაზე მაგრამ ისეთი პატარა ბავშვია ხო მაგრამ ნუ ამ უკვე ძლივს რომ ყველაფერი რო გტკივა მაგ შემთხვევაში უკვე სხვანაირად არის და ძალიან ისეთები აღმოჩნდა ჩვენ ვიფიქრეთ რომ მოიცა კაცო ჩვენ მაგრამ ნუ უხსნით რომ ჩვენ ეხლა დავიწყეთ ეს კულტურა ეხლა შემოდის რაღაცა აქეთ-იქით და ნუ შესაბამისად გჭირდება რა ეხლა ვიღაცების ფოტოები ჩაუგდით რა აბა და ვარგიდათ და ვარგიდათ მარტო თამაში თქო ცოტა ვიღაცას ხო უნდა გამოგეკიდოთ თქო ამიტომ აი ნახოთ ახლა ველოდებით რა გაგვაგებინებენ მაგის აი კომუნიკაცია რამდენად რთულია და შეთანხმება აი პროცესი როგორ გამოიყურება პირადი კონტაქტები რაღაცა კი როგორ მოქმედებს ახლა ვინც ნამყოფია მაგალითად ვინც იცის აი რივალდო ნამყოფია ფიგო ნამყოფია ის ნამყოფია რომ ეკითხებია ხო რა ხდება ყველა ხო არ არის ნამყოფი და ვიღაც ეუბნება რომ ძალიან კარგი ორგანიზებული იყო არაჩვეულებრივი იყო კარგი იყო ბევრი მაყურებელი იყო, იშვიათად თამაშობენ ხოლმე ტუნდარდიას აზიაში და იმაში, რომ ევროპაში იმდენი თამაშია, რომ ნუ აღარ უნდათ რა ამდენი ის კი რონალდინიო ის ეს, მაგრამ ჩვენთან რაღაცა ხო ხდები, მაინც ახალი ხილია და ჩვენთან იმდენად უყვართ ფეხბურთი, რომ წელიწადში ერთხელ ხა მივა ეგეთი თამაში ხო ხალხი და ბილეთსაც იყიდეს ხო და პირადი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ კიდე ხო არსებობს ეს ამ კლუბებს ყველას აქვთ ეს legend policy რა, რომ აი ფონდს, ამ ლეგენდების ფონდს ვიღაცა ყოველთვის კურირებს ხოლმე მაზერატი, ის მაზერატი რა იყო მატერაცი. კურირებს ინტერს ხო ბარსელონაში ეს მენდიეტა და ისინი არიან სფერერი. და ნუ გააკურთიეთო მაგალითად ღერერის მცველი იყო ვიტესეს და მერაბსაც კარგად იცნობს ჟორდანიასაც იმასაც ამასაც
ну ქონია ურთიერთობა მე გადამოწმებით მარტივია რა ვიღაცას რო ურეკე ხა ბარსელონა აქ არის ნამყოფი ამ სუპერთასზე და განწყობაც იცოდა ძალიან მაშინაც აღნიშნავენ ეხლაც აღნიშნავენ სასტუმრო ახსოვთ სტადიონი ახსოვთ როიონები იგივე სტადიონი იგივე ისა ხალხიც ეხა ხო ახსოვთ რა რომ აი ძალიან გულშემატკივრობდა მაშინ რა ჩვენთან ეხა ბარსელონას და რეალს და ესეთ ну ხუთი კლუბია ალბათ ხო ნუ თუ ჩვენები სადმე არ თამაშობენ რომ არ ამოიჩემო და ანჩენი ხა ბაიერნს აქვია მანჩესტერ იუნაიტედს სიტის ბარსელონას და რეალ მადრიდს ნუ ყოველთვის ეყოლება ხო რა გულშემატკივრის და მით უმეტეს ხა თუ რეალს გულშემატკივრობს ვიღაცა ბაიერნს მივა რა იმის ანახავად რა ინიესტასი და ხალხის და ო ბევრი მათგანი მხოლოდ ეკრანებიდან ყავს რეალურად ნანახი ვინც ჩამოდის ახლა ну ბარსა ნახეთ მესი ნახეთ ფილისი მაინც რაღაცნაირად რო უკვირდები სასწაულად ის არის რა ქვია სასწაული სტადიონი და ადგილია რა გენიალურ ფეხბურთელებს აქვთ ნათამაშე ახლა მესის და მარადონას აქვს ნათამაშები წარმოიდგინე ну ახლა არ ვიძახი ქართველებზე არ ვიძახი ამ საბჭოთა ლეგენდებზე ხო სტრელცოვებზე და გენიალური ფეხბურთელები იყვნენ იაშინიც ახლა ნუ როგორც არ უნდა თქვას ვიღაცა ხო მაგრამ ფეხბურთელიც იყო გერმანელები საოცარი გერმანელები არიან ჩამოსული იტალიელები ფრანგები ნუ ანრი და რა ვიცი ადრეც სოფლიო ჩემპიონი გერმანელები რამდენია ნამყოფი ადრეც ხო მანამდეც რა ქვია ინგლისელები არიან ნამყოფები სულ ყველა ბექემიდან დაწყებული გასკონი დამთავრებული რა ვიცი ხა ვინ დარჩა რა ბრაზილიელები დარჩა ალბათ არგენტინელები აგერ მესია ნამყოფი და მარადონა მეტი უნდა იყოს ახლა ნამყოფი ჰოლანდიელები არიან ტონი კროსია ნამყოფი მეგორი წყალტუბოში თუ ქუთაისში მართლა ხო რა გქონდათ 16 წლამდე გერმანიის ნაკრებით აქ ნათამაშები დელ პიერო და ბაჯო და რა ვიცი ტოტი და მალდინი იტალიის ნაკრები ხო კანავარო მალდინი იყვნენ ხო მაშინ მალდინი არ იყვნენ რამდენი იყვნენ მაგათ იყვნენ და ფეხებს შორისაც გაუძრო ერთო აქ იყო ყველა მომენტი თბილისში კაი მომენტი იყო აჩისთან მქონდა ინტერვიუ გავიხსენეთ ეგ მომენტიც დადასტურებულად ვინც ვიცით რონალდინიო არის აი კიდევ ვინ ვიცით დადასტურებულად რომ იცი რა ეხა ძალიან კარგი სია აი ძალიან კარგი სია უბრალოდ ვცდილობთ რომ ეხა ესე არ გავახმაუროთ სპეციალად რაღაც ვიცი ყველა იმას მე კიდე სიამოვნებით გეტყოდი ეხა ამ გვარებს ასახავს მაგრამ ну ის აი შემდეგი ის არის ეხა რა ეს რაღაცა არის და ის მომენტია რომ რაღაც ფოტოები ხო ეტაპობრივად უნდა იყოს და ამიტომ ახლა რონალდინიო ვიცით რომ არის და საკმაოდ კარგი რონალდოც ხო არა რივალდო და არა ისა ბუტკუნა ჩიჩო არა გორდიტო არ არის არ თამაშობს ის საერთოდ არის რომ მონაწილეობს აი ალბათ ახლა არ ვიცი ვინ უნდა თხოვოს რომ იყოს მონაწილეობა არ თამაშობს არა ძალიან დიდი სახელები ჩამოდიან 3-4 ოქროს ბურთის მფლობელი და ასე შემდეგ რა კაი თამაში უნდა მოვიდოთ რა აი მან სპორტული ჟინი ხო არის მაინც როგორ არ არის სპორტული ჟინი ეს 3-3 რო დამთავრდა და იქაც აქ გაუბრაზდით ჩვენ რომ გოლები არ ჩაგვითვალეს რა ჩაგვითვალეს ვერ გაიგო სიტუაციის ეს თამაშგარე ისინი სუჩხუბო აბა რაზე ჩხუბობენ რომ პატარა და დიდი და ასაკი და აქეთ და იქით არ მოწონს რა და პელებში რომ მოიგეს გახარებულები იყვნენ რა ეს 3-3 რომ ვითამაშეთ იქ რომ მოგვიგეს 2-0 და გოლები არ ჩაგვითვალეს არა უშავსო რა ანუ იქ ცოტა აფსაი ეხლა მაგალითად იმაში აიაქსი რეალით ვითამაშეთ რა და შენ რომ ვერ დაინახეო კასილასო რაღაცა რომ გაჩერდაო და გოლი რატო შეაგდო დღეს აქ ნახე და ჯესეთი ვერ ზავინახე მართლა რა ხო და რომ ძალიან ისეთი ის არის რა ღმერთმა დაიფაროს რაღაცა შეიძლება ისეთი გაგიყაროს იქ რა თუნა იყო ხო არ არის ხა ესეთი ისა რა შესაძლებელი ამიტომ მომზადება უნდა აუცილებლად შენ პადალიც გეხმარება ხო ძალიან იცი რა ესე
იმითი რა ქვია, მაინც ტონუსი კი, მაგრამ ნუ ახლა სპეციფიკა ხო ხდები აქ 3 მეტრია და იქ ერთხელ რო ჩაირბენ 60 მეტროს მე ველოსიპედი გინდა სადმე იქ დავალული რომ უკან წავხვიდე. რეზე ხო არ ითამაშებს? არა, რეზე და აჩი არ თამაშობენ. ნუ აჩის არ შეუულია ფეხის გამო საშიშიც არის ალბათ რომ კიდე უფრო არ გაიფუჭოს ეს ფეხი ისედაც ძლივს დადის და რეზი ძალიან დიდი ხანია არ უთამაშია და ნუ ეხლა ამისთვის რომ ესე უცებ გადაერთოს მოემზადოს ყველაფერი ერთად ხო ხდები არ არის რა მარტივი როცა 20 წელია მართლა არაფერი არ ესე ფეხბურთი ჩემ თამაშის მერე არ უთამაში ჩემი თამაში იყო 2018 წელი გავიდა ხო დამიგი ხანია რთულია დაბრუნება სამწუხაროდ არ თამაშობს უეუბნები რა ცოტა მაინც რაღაცა იქნებ იქ პადელს ითამაშებს წელი ტკივა მე აღებებს ხოლმე თავს ჩოგბურთს თამაშობდა ხოლმე ხანდახან მაგრამ პადელი უფრო მარტივია ჩოგბურთი უფრო კი მაგრამ ნუ მოკლედ აი რო ტკივდება არ უნდა ითამაშო ბევრი რა მეც ხანდახან ბევრი მომდის ხოლმე და მაუწყდება ასაკი და ყველაფერი და მე დიდი ხანი გჭირდება აღსადგერად რა. ზოგადად ტკივილი და კარიერა. როგორი ერთად არის რა, ძალიან იშვიათად არსებობს ფეხბურთელი და სპორტსმენი ახლა მით უმეტეს მაღალ დონეზე ვინც ნუ ესე გაულია რომ ახლა ნუ ალბათ არ ვიცი 1000 სპორტსმენში ალბათ ერთია ვინც ნუ ტკივილის გარეშე გაიარა და ნუ ტკივა ხდება ჯერ კონტაქტური სპორტია როგორი ხო ის ხო არ არის რაღაცა შეიძლება დაგეჯახოს ახლა წარმოუდგენელია ტაიგერ უთსმა ამ იმით რა ქვია გოლფის ჯოხის მოქნევი ჯვარედინა იოგი გაიწვია წარმოგიდგენია როგორ დატრიალა და როგორ მოატრიალა ეს ნუ ამ სვინგზე რა იმდენად ჩატეთ უნდა გეჭიროს ეს არ ვიცი თუ გითამაშია როდეს თელი ნუ საერთოდ ფეხის დარტყვისასაც ესე ბურთი თუ გინდა რაც შეიძლება შორს დაარტყა ბურთი რა შორს გადააგდო უნდა მოდუნებული გქონდეს რა აი ხო ხდე აი მორტყვის მომენტი ეს გოლფის ეს სვინგიც ეგეთია რა ეს რომ გიჭირავს აი ფაქტიურად თითებს ესე ნუ აკონტროლებს რომ უბრალოდ არ გაგივარდეს მე სხვა ჩას მე მინახია ნუ ახლა ინდონეზია არა მაგრამ აი შოტლანდიაში რომ იმდენად ისე ჩატეთ უჭირავს რომ გავარდნია რა და ისე უნდა მიუშვა ბოლომდე და რომ თითქმის არც დაიჭირო ეს ყველაფერი აი ეს ტანის მოძრაობა მუხლები წვერებზე დგეხარ არ დგეხარ თელ ფეხზე ჯვარედინა იოგი გაიწვიდა ანუ ისე მოიქნია ისე გადააგდო არ ვიცი იძახია რომ 500 მეტრზეა გადაგდებული რა ეს შეხედა უწყინარი სპორტია ნუ რა არის რა ვიღე ჩანთა სხვას და აქ ბურთის სხვას მოაქვს მანქანით დადიხარ გაპარსული რა ქვია გაკრეჭილი მინდორი ხდება თმა რა გეჩეჩება წვერი არ დაგეჯახება წვიმაში არ ითამაშებ ნუ ამ ზეში კი იმას დაიხურებ კებს და მოკლედ და როგორიც ტრავმული ყოფილა მხრები, წელი, რა ვიცი და ჯვარედინა იოგი, ნუ ხო წარმოიდგინე. ეჩვევი მაგ ტკივილს მე, როცა ფეხბურთს თამაშობ კარიერის განმავლობაში. კი, ეჩვევი ოღონდ, ნუ ახალ ტვინი არ ყოფნის იმისა რომ წარმოიდგინო რომ ასაკში მე როგორ იქნება რა, იქ გინდა რომ ერთსული აქ რომ ამეთი გაიყუჭო, რამეთი, რა ქვია, ეს თამაში ითამაშო და ნუ მე რა ახლა მომირჩება რა, ესე იძახია და არ გირჩება, უარესი ხდება რა. თავს არ განებებს, ხო? არ განებებს, არა, ნუ მე ქრონიკული ისინი ესენი რაღაცა როგორცა მოკლედ ეს პარსას ფორმა მოწვია. აუთენტურად ჩავიცი თამაშიდან გამომდინარეც და მეორე ვარიანტი იყო სელტიკი და სელტიკი არ ჩავიცი ხა. თან ისეთი კაცის ფორმაა, რაც არ მიყვარს მე. მაგიდის ფორმაა, მაგან გაგვიტანა გოლი თან.
ხო და მეთქი ხა Celtics, რა თქმა უნდა Barcelona ვამჯობინე. სად გააძრე მაგიდის Celtics მაინც. არ ვიცი, ვიღაცამ ჩავამიტანა და მაგრად ვიდა ხო, არავის არ ვაწყევ რომ ეს ციგნი ხომ მივეცი შენი და წაიღეს და შეიძლება სვირში ან ოზურგეთში იღე ეს ციგნი რაც მარეცით, ამიტომ ინფორმაციას არავის არ ვაწყევ. Barça-საც შესაბამისად. მაიგა. ხო არ გაქვს შენს გაცვლილი? აზოს არ გაქვს. არა, არ ცვლიდნენ, არ ცვლიდით ხო? აზრათაც არ მაქვს, არა რომ ჩავედი ეხა არ ცვლიან და არა არსებობს. არც ეხა. ხა ჩუმად არ ვიცი რომ იქ შეგიძლია ვიღაცამ გთხოვოს, რომ შეგიძლია ჰერლინგ ლარსენს თხოვო, რომ აგე ჟუნინიო თამაშობდა ჩემს, ლარსენი თამაშობდა, ნუ ისეთი ტიპები თამაშობდნენ, რომ შეგიძლია რომ აი გათხოვო და ხა ჩემი მეზობლები იყო ერთად ცხოვრობ წყოჩოს ძალიან ახლოს ხარენი თამაშობდა, მეკარე ალან ტომსონი თამაშობდა, კაი ბიჭები თამაშობდნენ, ხა ესე ფეხბურთელები რა, პოპოვი თამაშობდა, ბულგარელი კაი ფეხბურთელი იყო ძალიან. და ნუ ხა ჟუნინიო და ისინი ხა არ იყვნენ მაშინ მაგდროს ბრაზილიის ნაკრებში იყო კიდე. ნუ შეგთხოვოს ვიღაცამ რომ შეგიძლია ხა ყოველდღე რომ მეზობელი ხარ და მესალმები ტიპს, რომ შეგიძლია ერთი ფორმა გამოვართვა. ნუ ხო გამოვართვა ხა ესე რომ თამაში გაცვალო და წამოიღო და ისე. კი არა, სახლი რომ ვიქი რა, მწვანე ფარდები ქონდა ჩემს სახლს. გლაზგოში. და ეგრევე გამოვცვალე. ეგრევე. ძალიან კაი. მე მიყვარს ეგეთი დაპირისპირებები. მწვანე ორი ფარდა აქედან და იქიდან და ეგრევე გამოვცვალე. ლურჯი ხوار და? არა, ლურჯი არ დავკიდეთ, რა თქმა უნდა. ნეიტრალური. ხო, ისეთი ფერი არა. ლურჯის ფარდაც რა ვიცი ხა ამ მწვანე ფარდა რა იყო, მაგრამ მწვანე ფარდა იყო რა, ბებეს გებწევი და მე რაღაცა იმის და მიხედვით თეთრი კედლების და მიხედვით თუ არ ვიცი ბეჟი ფერის ისინი დაკიდეს, რა ქვია, ფარდები. რეინჯერსი, აი შენ უფრო რეინჯერსელი ხარ თუ აიაქსელი, ანუ საერთაშორისო კარიერის ნაწილში. როგორ ვსწავლე? ერთნაირად, ხო? კი. ვერ გამოვარჩა. იცი რა, აი თუ ესე უნდა შეხედო რა, თუ სადღაც ფიქრობ რომ აი ოცნება აგიხდა ბავშვობის და ამხელა დონეს მიაღწია ამხელა ფეხბურთელებთან ერთად რაღაც ხო ხდები, აი როცა იქ მოხვდები, რომ შენ შეგიძლია რაღაცა მოუყვე რა ვიღაცას რა, რომ მე არ ვიყავი აქ და რაღაც ფოტოებში კი არ მოვხვდი, მართლა რაღაცა შევძელი და რაც დამსახურება მაქვს და რეინჯერსი კიდე სხვანაირი რაღაც ბრიტანული კულტურის წარმოუდგენელი ესეთი უდიდესი კლუბია რა, Manchester United-ით რა, იქ რო ხარ ვერ განასხვავებ რა, თან მით უმეტეს სულ ჩემპიონთა ლიგაზე ვთამაშობდით, სულ ვიღაცა იყო, სულ ბობი ჩალტონი, სულ გასკოინი, აი სულ ვიღაცა არის რა, ის აქ ხო ხდები აი ირგვლივ სულ თამაშები, ამხანაგური თამაშები სულ იმასთან გაქვს, რა ქვია. ხან ლიცვე თამაშებოდი, ხან ნიუკასლ თამაშებოდი, ხო, სულ პრემიერ ლიგაა, ხო. შოთი შე როგორც მწვრთნელს და ამ ნაწილში მინდა გითხრა, როცა ახალგაზრდა ფეხბურთელს ამზადებ, თუმცა ახალგაზრდას რაღაცა გზაზე, საფეხბურთოზე. ფსიქოლოგია უფრო მნიშვნელოვანია თუ ალბათ ორივე მნიშვნელოვანია, ხო, სპორტული და ფიზიკური მომზადებას, მაგრამ ფსიქოლოგიას რამდენი დიდი მნიშვნელობა აქვს. იცი რა, ჩანს რა სახშიც არ უნდა ითამაშოს. აი როგორც სკოლაში ჩანს რა, ხო ხდები პირველ კლასში, მერვე კლასში ვიღაცას ეწებება ხუთი კაცი რა, დაყვება. სულ სახში პატიჟებს სულ მიყვება. ვიღაცა ის სულ დადის ვიღაცასთან რა. სულ მიდის აი აყოლილია. ჩვეულებრივ ვერ იტყვი რომ რა ქვია, შენ შეიძლება უბრალოდ სწორ მომენტში აი ის დაუშვათ ის ტემპერამენტზე უთხრა რომ გაჩერდე მოითვინე სიტყვაზე ამოთვენაში უფრო მეტი ის არის, რა ქვია, უფრო წინ გაიწევი. ანუ ყველაფერზე არ შეეპასუხო, ყველაფერზე არ შეასკდე თავით, არ აუშავს, რომ ესე ძალიან უნდა რომ ათამაშონ და რომ ვერ ითვენს და იქ ვიღაცას ჩაარტყავს მერე, იმიტომ რომ ცნოცვენებას ვერ ეუბნები და ხო ხდები, მაგრამ არ არსებობს რომ ასაკში მაგრამ ამ ხელოვანიერია იმის თამაშის ხო ოჩახ ხო, კარგი ბანერი გამოსულა. ძალიან დიდი ხო. აკეთას უცნობდი იქ.
იქით. ის მარჯვნივ ვინ არის რა კაცია. ესე შეხვედრილი არ ხარ, ხო? კი, ვითამაშეთ ერთად რომში. ამ ხანაგურზე, ხო? ერთ კუნჯი ხო. ისი არ მოგიწიათ რა ქვია. ესე პატარაა ჩემზე. 10 წელი პატარა. ნუ შენი ბოლო შეიძლებოდა ხო, სადღაც გამოვდებოდი, შეიძლება. ვინ იყო ისეთი ფეხბურთელი, ვისთანაც აი გინდოდა რომ გეთამაშა, ან წინააღმდეგან ერთად და იქ მოახერხე და ისთან ყველასთან იმ დროისთვის ხა ზიდანიდან დაწყებული ყველასთან ათამაშებია მესის ვერ მოესწარი თორე. დაიჭე ყველასთან ათამაშებია პრინციპში. შენ ერთ-ერთ ინტერვიუში აქვს ნათქვამი, ხუმრობდი ალბათ ნაწილობრივ თან, მაგრამ მესი თუ მარადონას სიყვარულთან დაკავშირებით რთული კითხვა უპასუხე. აი დედა გიყვარს თუ მამა უფრო გიყვარს და ახლობით მაგას გავსო და. კი, მაგრად მიყვარს ორივე რა. თან იარ მიყვარს მომწონს როგორც შემოქმედება რა, სიამოვნებას. რამდენი ადამიანის ყურებაში იღებ წლების განმავლობაში ძალიან დიდ სიამოვნებას. აი სხვაჩოს მიუხედავად იმისა, რომ გენიალური მსახიობები არსებობენ, ხო, ადამიანები. ხო, აი მართლა გენიალური მსახიობია, ხო, მერის სტრიპი და ალბათ ყველა როლში რაღაცას დაიჭერ, ხო, იქ რაღაცა არ ვიცი კიდე ალბაჩინო და კიდე ბევრი, მაგრამ აი სპორტულად რომ ხდები თან ამ ეპოქაში, სადაც შენ ცხოვრობ რა. მაგ დროში ფეხბურთი ალბათ ნუ 150 წლის არის რა, სადღაც ხო, სადღაც შეიძლება 160 წლის არის მაქსიმუმ. ამ 170 წელიწადში, 160 წელიწადში თუ 150 წელიწადში 50 წელი მარადონა მესი. ამ ორმა ადამიანმა ნუ პელეს გარდა, ხო, ვინც პელეს მოესწრო კიდე. ხო, წარმოგიდგენია, რა სიამოვნება მოუტანა. რა ქვია? ამ სამა ადამიანმა რა და ესე მე გიყვარდება რა. ეს თუ შენც რაღაცნაირად გინდა რომ ნახან რაღაცებში დაემსგავსო და ნუ ალბათ მომღერლებს უფრო ისეთი აქვთ ხო რაღაცა თავის სფეროში უსმენენ რაღაცა ჯექსონს და კიდე ხო ვიღაც კერბებს პოპის მეფე ჯექსონ გავდე მაიკლ ჯექსონს მესის რო გავდე ყველაზე ძნელი ალბათ ეგ არის რა მესის ვერ დაემსგავსე რა ხა როგორც ხა ჩარლი ჩაპლინს რო დაემსგავსო მიკი მაუსი გამოხვალ ნახდი რა ვერ გააკეთებ რა არ არსებობს ეგეთი აი ხა ეგრე რო რაღაცა მოინდომა ნუ წარმოუდგენელი იმას ხო მარტო იმას შეეძლო ხო ვერავინ ვერ ამსგავსებს ტიპაჟიც გავიდა 100 წელი და ვერავინ ვერც მიამსგავსა ვერც გაასწორა ვერც ხმა ჩაიგდო ვერც ხმა მოასაუწია ვერც მუსიკა ვერც ისტრაფე ვერც მიმიკა ვერაფერი ვერ გაასწორა ხო ხო ის არ იყოს კიდე მიქელანჯელოსი რა ის ხმარება არ იცი ა პუნჯის სტუდიის რა ქვია კიდე უფრო მაგრად მოჭრიან მარმარილოს მაგრამ ვერ პიეტა ვერავინ ვერ გამოჭრა და ვერ არჩევ ხო მაგოშ მაშინ თქვი რომ დედასა და მამას შორის უფრო ავარჩევ ვიდეო არა ეს დედას შორის და მამას შორის ვერ ავარჩევ ნაყინი ვერ ავარჩევ და ესე ეგეც მაგათი დამსახურება ზოგი ადვილად ირჩევს ალბათ დედას და მამას შორის რა ზოგს ისეთი დედა ყავს რომ ეგრევე მამას ირჩევს ზოგს ისეთი მამა არ ყავს რომ ეგრევე დედას ირჩევს მე არაჩვეულებრივი დედა ყავს და ბებიები და ბაბუები და რა ვიცი აი თუ ვინმე შეიძლებოდა რომ ამოგერჩია ესეთი უნდა ამოგერჩია ბიძები და რა ვიცი და იდები და ბიცოლები და ნათლიები და რა საოცარი კრებულია ჩვენს ირგვლივ ნუ ბებიების ბაბუების და ყველასე წარმოუდგენელი
კარიერაზე რა გავლენა ქონდა? ოჯახს ზოგადად. კარიერაზე არაფერი გავლენა არ გადაწყვეტილებების ნაწილში. არ ქონდა არაფერი. კარიერაზე არაფერი არ ქონდა. რა ქვია, მაგრამ აი ამ კარიერის მენეჯმენტს რაღაცა ფემის რაღაცა 19 წლის ბიჭები ალბო ყველა რაღაცა უფიქით ნახევარი ის ამას ლაპარაკობს ის იმას ლაპარაკობს ფული ხო ყველაფერს შენ ვერ და ხო მენეჯმენტი რაღაცა ხო მაგასაკში მით უმეტეს ხო არა ვერ და მენეჯმენტზე არ არის ეს ხო რაღაცა არ უნდა რაღაცაად ნეგატიურად არ უნდა იმოქმედოს ყველაფერი ალბათ როგორ არა აკაბო ყველაირად როგორ განათლებაზე და ფეხბურთზე რას მეტყვი რამდენად მნიშვნელოვანია განათლება თანამედროვე გვამიდეს განსხვავდება ხო კი ჩემი აზრით კი განათლებას და ანუ ერუდირებას შორის და რაღაცა ნაკითხ ადამიანს შორის და ინტერესიან ადამიანს შორის განსხვავდება რა ეხლა თუ პროფესია შენი არის იყო ტოპ სპორტსმენი ხო? როგორ შეიძლება მიიღო დაუშვათ განათლება ну შეიძლება სკოლაში მიიღო განათლება. რა ქვია ამ სკოლის განათლებას? ქვია რაღაცა საშუალო განათლება განსხვავდებოდა. რა ქვია ბრიტის სკოლის, სადაც ჩემი შვილები სწავლობდნენ. მაგრამ წარმომიდგენია რომ როცა ისინი დაღლილები იქნებოდნენ და ჩემი შვილი ელენიკო დადიოდა იმაზე რა ქვია ხელოვნურ ტანვარჯიშზე რა ხატრულზე ხატრულ ტანვარჯიშზე იორგუნე დადიოდა ფეხბურთზე და იყო დღეები რომ უჭირს და დაღლილია რა იქ რაღაცა შეჯიბრი ქონდა მოღვაწევა რაღაცა ფინალში გავიდა მოიგო მერე წააგო ემოცია რაღაცა ხო მოbrunდა სახში და ეხლა უნდა დაждდეს და რაღაცას არ ვიცი გეომეტრიას რაღაცას იმას კეთეს რა ქვია იაკლას თავი მithuetes როცა აი რაღაცა ხტები გადადებული რო გაგვიყვე შენთან აქ ტვინის რომელიღაცა ძალიან დიდ ხარეში რომ შენ უნდა აუცილებლად გამოყვიდე სპორტსმენი და მაგრამ ეს ხო არ გამორიცხავს რომ აი დებილი იყო რა და არაფერი არ წაიკითხო, არაფერი არ მოიკითხო, არაფერი არ გაინტერესებდეს არ იცოდე თუნდაც რაღაცა ოდნავ რაღაცა ან ენა ან რაღაცა შეიძლება რომ ფიზიკა და ქიმია ვერ ისწავლო რა ხა თუ არ დააკალი თავი ვერ ისწავლი რა ხაცას მათემატიკური ნიჭი აქვს უფრო ადვილად ვიღაცა მაგრამ ისტორია ქართული გრამატიკა ენები რაღაცა გეოგრაფია რაღაცა რაც რაღაცა ისეთი რა ჰუმანიტარული ხო შეგილია რომ არ ჩამორჩე რა და ვერ დავიჯერებ რომ წაკითხვის დრო და წიგნის დრო არ გრჩებოდეს ეს თვითონავში ხარ სულ შეკრებაზე ხარ სულ რაღაცაზე ხარ და ნუ რაც ჭირდება რა ადამიანს ინტელექტი და ერუდირება რომ მიიღო რაღაცა ორი წიგნი ხო უნდა წაიკითხო რა და შეიძლება ის იურისტი ვერ გამოხვიდე მესმის ახლა იურისტი ზუსტად ისეთივე შესეთი ექიმს და იურის 6 წელი ჭირდება სწავლა ხო ექიმს 6 წელი ყოფნის ახლა პროფესიონალი ცნელი რო გამოდიხარ და პროლიცენზიას რო იღებ თითქმის 6 წელზე ავიდა ახლა ეგეც რა პროლიცენზია ხო უნდა 3 წელიწადში ავიღეს სხვა ჩერს მაგრამ მე ხო გიწევს კიდე ხო არა მე სულ გიწევს გადაბარება მაგრამ ანუ არ არის რა ესე რა რომ ეხო გეხმარება კიდევს მე რაღაცა ხო და აი მაგას გეუბნები რა გააჩნია რომ ხო ნუ ეხა ინტერვიუა რა ვიღაცა გეუბნება კის ან არას ვიღაცა პასუხობს ვიღაცას ეხა შენ რომ ინტერვიუს იღებდე შენ ილაპარაკებდი და ის თავს დააქნევდა რა მაგრამ გააჩნია ძალიან მაგარია თუ არ არის ძალიან მაგარი თუ ძალიან მაგარი ეგეც გაწყობს რა ხო მიხდი შენ ლაპარაკობ და ის კიო ხო ეგრე არ არის კი ეგრე იყო მე შენ ეგრე გააკეთე თუ ესე გავაკეთე ხედავ და მოგეწონა ის თავს გიქნევს თუ მიიყვან რა ალაპარაკებ რა რა ინტერვიუ ხო არ არის რა ცხოვრების ისა რა საერთოდ შეიძლება ისე დაამთავროს ვიღაცა
ინტერვიუ არ ვიცის. ხო, მაგრამ იუმორს ხო გეხმარება რაღაცა ის წაკითხული ის ხო, შეიძლება სულ არა აქვს იუმორი იმას რა მესის ეხა, მაგრამ წადი დაბა გამოვართი ხურთი არ ვიცი. კრისტიანო რონალდოს ნათქვამი იუმორი მე არ მინახია და არ გამი. დამოკიდებულება ფეხბურთელებს ესეთი იუმორის გზნობა აქვს და ეგ ჩვენ სოციუმშია თუ არა? აქვთ, კი, აქვთ. აქვთ და ყველაფერს ბევრად უკეთ აკეთებენ. ყველაფერს. ყველა სპორტს უკეთესად თამაშობენ მაგალითად. მაგის ახსაც არის მარტივად რა. რთული სპორტია. ერთადერთი სპორტია ფეხებით, რომელსაც თამაშობენ. დანარჩენი ყველა ხელით არის და ხელი თუ აკეთებ, ფეხითაც გააკეთებ რა. და რაღაცნაირ უფრო ალბათ მოხერხებულები არიან, ესე შეიძლება თქვა. ხო, იმიტომ რომ რთულ სპორტს ფეხით აკეთებენ, იმას რასაც ზოგი ხელით აკეთებს. დიდი ის აქვს რა, იქ როგორ გითხრა, გრადუსი ძალიან დიდი აქვს, მასშტაბი ძალიან დიდი აქვს. ანუ ეს რა ქვია 326 მეტრი, 360-ით. დღეს მაგარი რაღაცებს ვიძახე 326. ხელოვნური ტანვარჯიში. ხელოვნური ტანვარჯიში და მოკლედ ხნელობის ნაწილში რამე სიახლეები ხო არ არის? ისეთი არაა, რომ დავუშვათ, სულ მაქვს რაღაცა. წერა დღესაც ქონდა რაღაცა. კონტენტთან დაკავშირებით. მაგრამ ხა გადაწყდეს რაღაცა. ისეთი არა. უი, ბარსას იმედს უნდა გითხო რა ქვია. მაღაზიაზე. ხო. ძალიან კარგი ამბავია რა კუთხით, რომ პირველი არის რაც საზღვრებს გარეთ გახსნეს საერთოდ. ჩვენთან გახსნეს. ხო, პირდაპირ თბილისში და შეიძლება რომ ეგ ბარათს იყოს ავიზიტო ვიღაცებთან სალაპარაკოთაც რა, რომ აი იცი რა ბარსობს. არა, საერთოდ აი ამ მიდი მოდი, აი ამ ჩამოსვლება, ну ახლა რა თქმა უნდა ჩვენთან დაწყებული იმეებით ხო საინფორმაციო, მაშინ შეიძლება ამდენი არ იყო ხო ეს სოციალური ქსელებისი, მაგრამ დღეს უკვე ამ კალათბურთელებმა, რაგბისტებმა და განსაკუთრებით ბოლოს ახლა ნუ წარმოუდგენელი ისა ხო ევროპის ჩემპიონატზე ჩვენ ბიჭების წარმატებას, კვარას და ბიჭებმა სულ ყველა მომარდა სამხელა ეხლა ხო არ არის რა ბახ და წადი ითამაშე იმაში ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალში, წადი ითამაშე ლივერპულში, წადი ითამაშე ლიონში, წადი ითამაშე ინგლისში, წადი იმასკენ ყველა შენზე საუბრობს, ყველა აგერ კოჩორაშვილი ის იმაში წავიდა სპორტინგის ლისაბონში წავიდა ბუდუ თითქოს ხო კი არ არის აუშვათ ისეთი გუნდი, მაგრამ წადი ითამაშე ბუნდესლიგაში რა. მიდით ვითამაშეთ რა, გაიტანე გოლი. სოქსაგერ ეზოში არის შეუგდია გოლი. ხო, ხალხი ბუნდესლიგაში აქტებს და შესაბამისად რა ვიცი, მგონია რომ ეს დაუშვათ ბარსელონის რა ქვია მაღაზიაც ეს ყველაფერი იქიდან მოდის რა, რომ ფეხბურთი უყვართ აქ ძალიან. ფეხბურთელებს პატივს სცემენ, რა ქვია, რომ ჩამოდიან მოწინააღმდეგე გუნდებს, ვიცი, ბოლოს ცოტა კი იმას ვქენით, რა ქვია. აურდაურიეთ, მაგრამ მაინც ეს არ ნიშნავდა ხო იმას, რომ ჩვენ რაღაც პატივცემულად ვყრობით მოწინააღმდეგე საგულ შემატკივარს აგონს ძალიან იშვიათად ხდება. ეხლა რომ გადახტები და შენი გუნდის რო გიხარია არ ნიშნავს, რომ იქ მოწინააღმდეგე საწინააღმდეგე გადახტი ხო რა. ამიტომ რა ვიცი, კარგია რა, კარგი წამოწყება. რეპუტაცია შევიქმნით. ამ ქვეყანაში რეალ მადრიდის ბარსელონასი თავის მატჩებში მე მაგალითად გამიხარდება, რომ შუაგულ ცენტრში, სადაც ბარსელონას ქვია ოფიციალური მაღაზია. გვერდზე რეალი? არა, თბილისის დინამოსი იყოს უფრო დიდი რა. აეროპორტში იყოს უფრო დიდი და აჩვენებდე. მე მაგალითად სულ ვამბობ, რომ თასების თასი რაც გვიდევს, აეროპორტში უნდა დავდგათ, რომ ამდენი 9 მილიონი კაცი ჩამოდის და მიდის და მოდის, დახედოს, რომ ჩვენც გვაქვს მოგებული, წაიღეს ტვინი, სუსტურვა ქვეყანას აქვს მოგებული. ჩვენც გვაქვს რა. და ბევრმა დაწმონა არის რა, არავინ არის და არ ჩვენმა დაუშვათ შეიძლება ახალგაზრდა იმან თაობამ არ იცის, რომ ჩვენ ამხელა რამე გვაქვს, თასი გვაქვს მოგებული უკან, დიდი ეკრანი დაუდგან და აჩვენონ ეს რა ქვია დარასელია და ყიფიანი და რა ვიცი
სულ ყველა ჩივაძე და გუცაევი და ახალკაცი და ვინც სულ ყველა რა რომ აქ ამ ქვეყანაში ყველა კი არის ეხა კი არის ისწავლა ვიღაცა ბურთს კეცლა ისტორია გვაქვს ხო არა გვაქვს რა ის ვიღაცა ეხო ბრენდის ღირებულებასაც ზრდის ხო ეხო როგორც დინამო თბილისი ამას დიდი ბრენდი საფეხბურთო ხო არ გვაქვს ანუ რეალურად საფეხბურთო კი არა რა ბრენდი გვაქვს ხო აი ქვეყანასაც ხო ძალიან ცოტაა რა ნუ აი ხაჭაპური რო ხაჭაპურია ხო აი ხაჭაპური ვინ აკეთებს მას კარ ხაჭაპურს ე ტიპი გეტყვის ბებიაჩემი ანუ ბებიაჩემის ხაჭაპური თუ რა ვინ აკეთებს ყველაზე მაგარ აჯაბს აკეთებს ეკითხე სუშის ხო აკეთებს ვიღაცა და არის გაბრენდებული ხო ანის ტიპის მარის პიცა დომინო მომი რაღაცები ხო არის კაპუჩინო ხო გააკეთე ვიღაცა და ყველა კაპუჩინო ხო ქვია შეესას რაზე არ აკეთებს გეკითხე სად არის ბრენდი ქართული რა ბრენდი ბორჯომი ალბათ ხო ნუ ბორჯომი და დინა და ინდივიდი რა სუხიშვილი ეგ არის რა ამიტომ ჩვენ არა გვაქვს რა ფეხსაცმელები იტალიური ყველას ვისაც ჩამოთვლი ყველა ბრენდი ჯინსი ჩამოთვლი ბრენდი ლევისი ხო გვარი ამის ცხენიც ბრენდი გახდა მალბოროზე რა ხო ჩვენ ცოტა გვაქვს და რაც გვაქვს იმასაც უნდა მოუხდეთ და გავზარდოს რა კარგი უნდა გქონდეს და ხარისხიანი და ბრენდიც უნდა შექმნან და ყველაფერი უნდა გააკეთო პირველი ემოცია რომელიც გახსენდება დინამო თბილისზე დინამო თბილისზე 91-ის ფინალი მახსენდება ყველაფერს მახსოვს ზუსტად როგორ ვისხედით როგორ უყურებით ვინ რა თქვა დაწერა თავისი ანგარიში და ზუსტად მახსოვს ერთადერთი რაც მაშინ ვერ გავიგე და შევადარი აი იმ დღეს საქართველოს ნაკრებმა რომ საბერძნეთს მოუგო და ყველა რო გარეთ იყო, მაშინაც ყველა გარეთ იყო და ჩვენად ვარ წაგვიყვანეს გარეთ. არ იყავით ოთხმა. პატარები ვიყავით, მაგრამ მაინც რა. არა იქ ვნახე პატარა ბავშვები სახლში, იქ ეს მაშინ ქუჩაში. და ვაკავშირებდი ერთად. აწყენი ხარ. მწვრთნელობა რას ნიშნავს? მეტი სტრატეგია თუ მეტი ემოცია? უნდა შეგეძლოს რომ თან გაყო და თან უნდა აერთო რომ აბა ხა რაღაცა გაყინული სტრატეგიაც ალბათ რაღაცა ემოციო და არაფრის მომცემიც ნუ მოსაწყენია. ერთი სიტყვით რო აღწერო შენი კარიერის ყველაზე რთული თამაში რომელიც სიტყვა იქნება? სიტყვა რომელი იქნება? აიმე ოშ რომელი იყო ყველაზე რთული თამაში? არის ეგრე რამე გამორჩევა? რა ვიცი რა არის ახლა სადაც მაგალითად ძალიან მინდოდა ევროთასებზე რა და მაგალითად აიაქსითაც თითქოს მეგონა რომ შეგვეძლო მე აზეტით ძალიან ახლოს ვიყავ და იმან გამოგვაგდო რა ქვია ბეტისმა გამოგვაგდო სხვა შორის გასვლაზე წავაგით 2-0 სახში უგებდით 2-0-ს დამატებით შეგვიგდეს მე რა ქვია 1 და მე 1 აღარ ყოფილი რაღაცა 3-1 და რაღაც მოკლედ გამოვარდით მან და ახლა ფინალში გავდიოდით მახსოვს ამ აზეტით ისევ ბოლო თამაში წავაგე საჩემპიონო თამაში წავაგე ტრაბზონში წავაგე საჩემპიონო თამაში ფენერბახჩესთან სახში 2-1 ძალიან რთული და ისეთი დღე იყო მაგრამ იმდენი წარმატება მომიტანა მე ფეხბურთმაც და ღმერთმაც და ყველაფერმა რომ ეხლა ერთი სიტყვით რო ვთქვა ის ალბათ ის დღეები რო არ ყოფილიყო ეს წარმატებები სხვა რომ მექნებოდა ალბათ რახან წარმატებულად ითვლება და ითვლება იმიტომ რომ ალბათ ჯამში მაქვს სადღაც 15 ჯილდო 5-ჯერ ვარ საქართველოს საკუთრებულ ფეხბურთელად ევროპა ლიგაზე საუკეთესო ბომბარდირებში კიდე ათეულში ვარ გავიდა 30 წელი კი ათეულში ნაკრების ნაწილში ალბათ მალე ათეულში იქნება ხო პირველზე ხარ მაგრამ ცოტა დაგეწევი ყველას თავის ისტორია მე ხო იმიტომ არ გამიტანია რომ სულ ყოფილიყავ ხო ათეულში ვიქნები თუ 11 ეულში ათეულში პოვარენჩი იქნები ახლა დიდი ხანი მაგრამ არა
მე მგონი რომ არ არის ეს ამის თულა კარგია საერთოდ რა ხო ითვლიან ყველაფერს და მე ხა სიმართლე გითხრათ არ ფიქრობ მე ჩემი აგურია ჩემი თუ ლოდია და თუ ჩემი რაღაცა როგორ ვთქვა შექმნილი ემოცია და წარმატება და გამარჯვება ის ჩემია მე არ ვთვლი რომ მე ჩემ თავს ვთვლი საქართველოს ნაკრებად მე თვითონ ვარ საქართველოს ნაკრები ჩემი პირველი თამაში და პირველი ნაბიჯი საქართველოსი 92 იყო ყველაზე პირველი გოლი ჩემია ყველაზე პირველი პასი ჩემია ყველაზე პირველი გამარჯვება ჩემია ყველაზე ოფიციალური მონაწილეობა ჩემია პირველი დროშა ჩემია პირველი მაისური ჩემია მე ვარ საქართველოს ნაკრები მე თუ ვაჯობებს ის ჩემზე უფრო კარგი საქართველოს ნაკრებია ოღონდ იმას ხო არ ცვლის რომ რა თქმა შენ რა გააკეთე და რა არის შენთვის ნაკრები მე ჩემი რაც შევძელი გავაკეთე ყველას თავისი ისე როგორ თქვა თავისი თქვენ რაღაც გზა რა გზა ხო და რა თქმა უნდა ეგრეა მე 400 გოლი მაქვს შეგდებული ჯამში ხო დაუშვათ და სიტყვაზე ვიძახი მანამდე ვისაც ჰქონდათ შეგდებული 200-ზე მეტი გოლი შენგელია იყო იმას რო ეთქვა რომ ეხა 200 გოლს ვინ გაიტანს უნდას ვიღაცა გაიტანს ეხა მე რო თქვა რომ 400 გოლს ვინ გაიტანს ვიღაცას უკვე 280 აქვს და 100 გოლსაც გაიტანს 5 წელიწადში და გაგასწრებს ეხა მახსოვს სკეინი რომ მიდიოდა იმაში ბაიერში შირერს ეკითხებია რომ ისაო რა ქვია რაღაცა ისაო რა ორჭოფობსო რა და ამ დროს პრემიერ ლიგის რეკორდს უხსნიდა რა და თუ არ წავა ბაიერში ჩემი მანკაინდ გაული და მე თვითონვე დავტოვებ აეროპორტში ამის რეკორდი არ მოეხსნა ხო ეხა რუნი მოხსნა მანჩესტერ იუნაიტედის ყველა რეკორდი მე ხა თბილისის დინამოში სულ 2 წელი მაქვს ნათამაშები როცა მინდა რომ უფრო ისე მაგრად მიყვარს რომ მაგრამ რა მშობა გორი მაქვს თუ არა მთელი ცხოვრება მაგით ცხოვრობ და ასე შემდეგ რა თქვენი საყვარელი სტადიონი, სადაც გრძნობდით ყველაზე დიდ მუხტს, რომელიც დინამო. ერთნიშნულოვნად. დიდ. ფეხბურთი პროფესიაა თუ ბედი? შენთვის. იცი რა თუ ბედია შეგილია რომ იმად გაიხადო რა მე პროფესიათაც რა და თუ პროფესიით წახვალ შეიძლება ბედზე ვერ გადახვიდე რა. მართლა. ფეხბურთის გარეთ. აი თუ სწორი აგიხსენი რა. ხო, ანუ თუ რაღაც პროფესიაში შეიძლება ბედი ისე წავიდეს რომ პროფესია იარო რომ 9 საათზე ავდექი ჩავდექი ბედად თუ აქცევ რომ ეს არის რა ეს გიწერია შეიძლება მე რა თქვა რომ მე პროფესიონალი ვიყავი რა ჩემი საქმეც იყო და ნუ ბედიც და თუ მარტო იმით ივლი შეიძლება ბედმა არ გაგიგიმოს. ფეხბურთის გარეთ. სად იქნებოდა შოთა არულაძე დღეს? და იცი, გითხრა, წართული კითხვა. მთელი ცხოვრება ფეხბურთში გავატარე, ფიქრითაც და მოქმედებითაც. ამ ასაკში რაღაცა თქვა განსაკუთრებული სად შეიძლება ყოფილიყავი. ძალიან მიჭირს. თუმცა სხვა ისიც არ, რაღაც არიან რომ სხვა გზაზე მიდიოდნენ, მერე გადაუხვიეს ფეხბურთისკენ და ესე არ ყოფილა შენთან. არადროს არ ფეხბურთის გარეთ ფეხბურთით დაიწყო და მერე წავიდა ფეხბურთით დაიწყო. მწვრთნელის საკვანძოთვისება ერთ სიტყვაში აი რა არის? ალბათ ნერვი მოთფინება და დინჯობა რა, უფრო დინჯი უნდა იყო და მოითფინო და იცოდე რომ ცოტა უმადური პროფესიაა. ძოს მაინჩენგა გბრალდება ხო? რო იგებენ ფეხბურთელები იგებენ, რო აგებენ მწვრთნელებს ხო? ეგ ის. სულ ეგრე იქნება. ეგრეც არის ხო? აი რა ხალხს უნდა ეგრე და იმით. ხო, ნუ. ხალხს ეგრე უნდა. ფეხბურთელები უფრო უყვართ ხო იდეაში? არა, იმიტომ რომ ესეთი ხალხს უნდა ეგრე, ფეხბურთელები უფრო ყო და გადასაწყვეტადაც მარტივია. ანუ ერთ კაცს დააბრალებ, რა, ახლა 20 კაცს ვინც აბრალებს, ესე იგი შენ თავს უნდა დააბრალო, ხო? პრეზიდენტი რომელიც და ხალხმა რო თქოს რომ ეს 20-ვე არ ვარ. ამაზე ეგრე არის რა, მოაჭრი თავს და დამთავრდება კრე. და ბოლოს შემაჯამებელი ყოფილა თქვენს კარიერაში. ან საფეხბურთოში, ან მწვრთნელობის ნაწილში რომ
თქვა შედეგზე მეტად რაღაც ან მოიგეთ, ან წააგეთ, რაღაცა გაკვეთილი მიიღეთ ამ თამაშიდან, ან რაღაცა კვირეულიდან. კი, როგორ არ ყოფილა ალბათ, ეხლა, მაგრამ რო გითხრა, რომ აი ეხლა ისე მახსოვს, რომ მოვიგე და მე აქედან რაღაცა დასკვნა გამოვიტანე, ეგეთი არ მახსოვს. პირიქით უფრო მახსოვს და რომ წავაგე რაც უფრო დამახსოვს. ხაშოს რა არის, რომ ერთხელ გიომითხრა კიკლაძემ რომ ისო კაიო რა შენო მიჩვეული ხარ რომ მოგებასო სუ იგებდიო რა მეო ისეთ გუნდებში ვიყავ მოთხარ მანჩესტერ სიტი ხო და სუ აგებდით ნუ მაშინ ხო რის თქვა იცი შენო სუ იგებდიო და ესო ძალიან გამჟდარი გაქვს ხა სეზონში 40 თამაშს რო თამაშობდი 50 თამაშს სუ 4 თამაშს წააგებდი ან 3 თამაშს და ანჩეს იგებდი ხო და ის გამახსოვრდება რა აი რაც ვერ შეძელი რა და აი მოგებულის მერე ესე შეიძლება რაღაცა იქვე თუ მკითხავდი რა და ხა ეს სიმართლე გითხრა ნამდვილად არ მახსოვს 20 წლის შოთას რას ეთყოდი ახლა კარიერის საწყისები რაღაცა ნუ ეხლა ვეთყოდი რა ბევრად უფრო ესეთი 7 ყოფილიყო ჯაჭგანა და ესეთი ხმაურია